და მოგესალმებით მეგობრებო, თქვენს წინაშე არის ისევ მე სოხას გეიმინგი და წარმოგიდგენთ Global Offensive-ის ვიდეოს. <coughs> როგორც იცით მეგობრებო, აი წინა ვიდეო გადავიღე Dota 2-ზე და გითხრათ რომ დავდებდი 5 ეპიზოდს, თუმცა ბანი დამედო Dota 2-ზე, ამიტომ ასე ეს ვიდეო გამოვა დღეს, ოღონდ 9 საათ, საღამოს 9 საათზე, ხოლო წინა Global Offensive-ის ვიდეოს გადავიღებ სულ 3 ეპიზოდს. პირველი ეპიზოდი კი დღეს 4 საათზე დაიდება, ამიტომაც მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ვაპირებ, რომ აი ამ თამაშზე გადავიღო, საკმაოდ კარგი თამაშია და მინდა რომ დაგანახოთ, თუ ანუ რამოდენიმე დღის ჩაწერილი მაქვს მეგობრებო და მინდა რომ დაგანახოთ თუ როგორ ვთამაშობ აი ამ თამაშს. ამიტომაც ახლა დავაჭერთ დასტ ორს და დავიწყებთ თამაშს მეგობრებო. აი როგორც ხედავთ, შევდივართ. ის სულ მალე შევალთ. თვითონ აი ეს თამაში მეგობრებო, ანუ ძალიან კარგი არის, მომეწონა მეგობრებო, მიჩიეს რომ გადაიღეო და დღეს სწორედ ამას ვაპირებ, მინდა რომ გადავიღო აი ამაზე და დავდებ სულ სამ ეპიზოდს მეგობრებო, ანუ დოტაზე დაიდება ხუთი ეპიზოდი, ამაზე დაიდება სამი ეპიზოდი. შემდგომ კი თქვენი რჩევა მაინტერესებს თუ რაზე გადავიღო, აი იმაზეც როდესაც გადავიღებ, მე შემდგომ კიდევ ახალ თამაშებზე და აი ასე მივყვები. ხოლო როდესაც გამომესლება თამაშები, აი ამის შემდგომ მეგობრებო, გადავიღებ სხვადასხვა კიდევ ახალ თამაშებზე და ბოლოსკენ კი დავუბრუნდები ისევ დოტას და Global Offensive-ს, ოღონდ მაშინ უკვე მოვაწყობ რაღაც ახალს მეგობრებო, თუმცა ეს ექსკლუზიურია. კარგით მეგობრებო, აი ახლა შევდივართ, როგორც ხედავთ, სულ მალე შევალთ. აი მეგობრებო, ცოტას დარჩა და გადავიღებთ და დავიწყებთ მეგობრებო. გავხურდეთ ასე. ასე. წავიდა. დასტ ორი ჩვენ ვიქნებით დღეს ტერორისტებისაკენ. აი ახლა შევალ. ცოტათი გაჭედა, 1 0 კი ბატონო, გადავიდეთ, მოდი, აუ, ტერორებისაკენ ვერ გადავდივართ? კი, გადავიდეთ, ჩვეულებრივ ტერორისტებისაკენ. კარგი არის მეგობრებო, ახლა რა ანგარიში არის? ვნახოთ, 4-4, კარგია, ამ ხელსაც ალბათ მოიგებენ ახლა ტერორისტები და გახდება 5-4. კარგი დასაწყისი იქნება, თუმცა ანუ ახლა ეს რომ ახალი დაწყებული არ არის და გაგრძელებულია, დღეს გადავიღებთ ორ რაუნდს, აი ამისას ეს იქნება პირველი და მეორე კიდევ აი ამ ტურზე გადავიღებთ მეორე რაუნდსაც. თუმცა მოდი ჯერ ეს რაუნდი გადავიღოთ, ვნახოთ რა მოხდება, არავინ არ დაზღვეული, არავინ არ იცის როდის შეძლებენ ქაუნთერ-ტერორისტები ანგარიშის ამოქაჩვას, ამიტომაც მოდი ჯერ აი ამ რაუნდს მივხედოთ. კარგია მეგობრებო, ტერორისტებმა მოიგეს, თუმცა ორი ქაუნთერ-ტერორისტი დარჩა და ერთი ტერორისტი. ნუ თამაში მოგება, ალბათ შეიძლება შეძლოთ, არ ვიცი. კარგით მეგობრებო, აი როგორც ხედავთ ახლა ვიწყებთ უკვე თამაშს. აი ასე შედის ახლა ჩვენიანი. ჩვენ შევალთ აი ამ ადგილიდან. არავინ არა აქ. ახლა შედიან. აი მეგობრებო, ერთ აფუკს დააყარა 90 მოთამაშემ. როგორც ხედავთ, აი ახლა აქედან უნდა შევიდეთ. აი ვერ მოვარტყეს მეგობრებო. არა უშავს. არა, არა, არა. და მეგობრებო, ახლა აი აქედან და აი ასე მეგობრებო. აი ასე მეგობრებო, აი ასე მოუხდება ორივეს. მესამეც არის შიგნით, როგორც იცით. და უკნიდან, უი რამდენი ყოფილა შიგნით, ორს კი დავადეთ, მაგრამ ერთმა დავადო, აი როგორც ხედავთ რამდენი იყვნენ შიგნით. მე მეგონა აი ერთი რო აქედან მოვყალი აი ამ ადგილას, მეორე აი აგერ სნაიპერი, მე ვთქვი აი აქ იყო ერთი და მე ვთქვი ეს არის დარჩენილი ხო, მაგრამ ეს კი არა, აი ორი ყოფილა, აგერ ერთი და აგერ ყოფილა კიდევ ერთი, გაიქცა ახლა. აი ასე, აი ეს იყო მეგობრებო. ბომბი არა მგონია რომ მოხსნან ისე. აი ვერა მეგობრებო, რაფერი ხდება და ფუ. და მოიგეს ისევ ტერორისტებმა, ანუ ჩვენ მოვიგეთ მეგობრებო, როგორც ხედავთ. პირველი რაუნდი საკმაოდ კარგი იყო, როგორც დაინახეთ. კარგად ვითამაშეთ ამ პირველ რაუნდში, უბრალოდ ბოლომდე რომ დაგვეთორებია, კარგი იქნებოდა. თუმცა არა უშავს, აი ახლა ვაგრძელებთ თამაშს. აი ასე. კარგია. ოპ. ეს რატო არ შედის შიგნით? კარგით მეგობრებო, მოდი ახლა აი აქედან მე ვთქვი ჩვენიანია. არა, არა, ჩვენიანი ყოფილა ახლა ვიღავ ვერ შემასწრებს აქ მისვლას. აქ როგორც იცით არის ერთი AFK. დავადებთ. აი ეს მეორე მეგობრებო. და რა და რა კარგად ერთი იქიდან მეორე იქით და ამას რამდენი აუ არ ვიცი რამდენი დავტოვე. ვერ ვხედავ მეგობრებო, ანუ იმიტომ რომ ეკრანი ცოტათი დაგადიდებული არის, რომ კარგად გადავიღოთ, ამიტომაც HP არ გამოჩნდება, თუმცა 100-ში მაინც ჩაგვეთვლება, ძალიან კარგია. აი ტყვიები რომ არ გამოვლეო და ამას რომ უეჭველად მოკლად, მაგ იმეს ვიცი, უეჭველად. კარგით, ანუ რომელი იყო არ ვიცი ზუსტად, თუმცა აქედან რომელიღაც არის. კარგია, არა, არა, ეს ჩვენიანი ყოფილა. აი ახლა ამასაც მოკლავენ. ოპა, всё, მოკლეს. არა! ვა, მალადეს, ერთი მაინც მოკლა. კარგია და როგორც ხედავთ, ეს ყოფილა, უი, ჯერ ორი კაცია კიდე დარჩენილი. მე მგონი ეს იყო ოვერლოკი, მაგრამ მოდი ვნახოთ რომელი იყო. არა, არც ერთი არ ყოფილა. აი, ჩვენ ხო დავაკელეთ ის, რომ კარგით, არა უშავს 100-ში თუ არ ჩაგვეთვალა დიდი არა. აა, კი, ჩავთვლია მეგობრებო, აი, როგორც თუ არ, ანუ რა მნიშვნელობა აქვს მეგობრებო, ჩაითვალა თუ არ ჩაითვალა. მთავარია რომ მოვიგეთ ეს რაუნდიც, აი 4-2-ზე არის ფრაგი, ნუ დიდი არაფერი ჩემთვის, იმიტომ რომ უკეთესი ფრაგიც მქონია, თან ძალიან ბევრჯერ. ახლა ვერაფერს ვერ ვხედავ მეგობრებო. უი, სად ყოფილვარ საერთოდ? აი გამოვედი ახლა აქ. უი, მოუგლიათ AFK, ვაიმე, ამან ორი AFK ყოფილა მეგობრებო. კარგი, ახლა აქედან გადავედით და ვნახოთ არის თუ არა, აქ არავინ არ არის? ნუ ცუდია, ძალიან ცუდი. და ჩვენ ჩაგვეთვალა მეგობრებო, ანუ 100-ში მაინც ჩაგვეთვალა. აი როგორც ხედავთ ახლა, ასე მოვიქცეთ, აი ზევით არის მეგობრებო, მაგრამ აგერ რაც იყო. აგერ მგონი აქ ვიღაცთა ვინახე, არ ვიცი მომეჩვენა თუ რა მოხდა. არა, უი, უი, ბოდიში. მე მგონი სად არის ახლა ესაც? არ ვიცი მეგობრებო, სად არის? აი, ზევით არის და მარტო ჩვენ დავრჩით მის წინააღმდეგ. თან სიცოცხლეს დაკლებული გვაქვს. თან მეგობრებო, როგორც დაინახეთ, უბრალოდ ვესროლეთ და მოკვდა. კარგია მეგობრებო, ბოლო რაუნდი ჩვენ მოვიგეთ, როგორც ხედავთ. კარგია, დავწეროთ ახლა. აქ თუ რამეს დაწერა შეგვიძლია, GG, მაგრამ ვერ ვწერთ. არა უშავს. კარგია, შემდეგ რაუნდს სადაც ვითამაშებთ. ანუ პირველ რაუნდი, როგორც ხედავთ, მეგობრებო, მოვიგეთ. კარგი არის.. კარგია, ძალიან. ახლა კი ვითამაშებთ მეორე რაუნდს და ამით დავთავრებთ მეგობრებო ჩვენი ვიდეო. თუმცა ჯერ ყველაფრისთვის ძალიან ადრე არის ერთი რაუნდი, ანუ რვა რაუნდი კიდევ წინ არის ერთი ტურის, ამიტომაც მოდი ვითამაშოთ ახლა და მოდი ეს ხელიც მოვიგოთ. ვნახოთ რა მოხდება. 3 2 2 1, წავიდა. წავიდა, ტერორისტები რა თქმა უნდა. და ტერორისტების ავტომატური სნაიპერი მიყვარს ძალიან, ძალიან, ძალიან. ეს გახურება არის მეგობრებო, აი ეს ერთი მეგობრებო, როგორც ხედავთ. ნუ ეს ჩვენ კლირებში არ ჩამოთვლება, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, გახურება არის მაინც. ეს მეორე მეგობრებო, ეს მესამე, ეს მეოთხე, ვაიმე რა კარგად დავუწყვეთ. აი მოვიდნენ ახლა და მოკლეს. თუ დაინახეთ მეგობრებო როგორ დავაყარეთ. ოთხი კაცი მოგვიკლია მეგობრებო, ოთხი. და daily warm up-იც დამთავრდება ახლა. ვახ, სწოლა ვეღარ მოვასწარი. Match starting, კი ბატონო, ხო, პისტოლეტები შეგვიძლია აქ მარტო. მოდი დიაგლები ვიყიდოთ და წავედით მეგობრებო. აი როგორც ხედავთ, 0-0 მეგობრებო. თითქმის ყველა ბეზე წავიდა, როგორც ხედავთ, მაგრამ აი ახლა აქედან ამოვიდა ერთი, თუმცა იმდენი ვიყავით, რომ დავაყარეთ და მოვკალით. აქ გავიხედოთ, ხო არავინ არა. აი აქ კი ვიღაც იყო და რა ცოტა დავუტოვეთ, ახლა მე მივხვდი რომ ძალიან ცოტა ახლა მას. რამდენი ბოლო ტყვია გაუვარდა ჰიათში თუ არა. უბრალოდ ამას. ასისტენტმა მაჩამოთლება. აი ახლა მოკლა ველახა ამას და ესეც ჩვენი ასისტი. კი ბატონო, მეგობრებო, დააკვირდა Adomkins პლუს GG სოხა კოსმოსმა. კარგია. კარგია, კარგია. აი მეგობრებო, პირველი ხელიც მოვიგეთ, როგორც ხედავთ, ერთი Assassin's Creed არის დარჩენილი და აი ახლა. აი, მოკლეს მეგობრებო და 1-0, 1-0, ძალიან კარგი. ახლა კი დავიჭერთ მეგობრებო, აი ეს. აი წავიდ შუიდან გავტეხავ ახლა პირდაპირ. არ მაინტერესებს, შუიდან მივდივარ პირდაპირ მე. ახლა ჯერ აქედან რომ დავზვერო, ხო არავინ არა, მერე აქ ჩავხვდები. მოდი მივხვდა უკვე აქ რო ვარ. და ცოტა გავაკელე, თუმცა აი ესე. აი ესეც მეორე მეგობრებო, როგორც ხედავთ. კარგია, ახლა უი, თუ არა ეს კაცი მეგოლა. აი ახლა გამოვიდა და ვაიმე რატო გადავცვალა იარაღზე და ვაიმე რა ისევ კოსმოსმა მეგობრებო, მაგრამ იარაღზე, ანუ პისტოლეტზე გადამეცვალა შემთხვევით რა ცოტა აქვს დააკვირდით და ახლა მოკლავენ და ჩაგვეთვლება, კი ბატონო, ასისტში ჩაგვეთვალა. აი როგორც ხედავთ მეგობრებო, ორი კილი, ორი ასისტი, ორი სიკვდილი, როგორც ხედავთ, ყველაფერი ორი. კარგით მეგობრებო, არადა რო არ გადავცვალოთ ახლა პისტოლეტზე, იმას უეჭველად მოვკლავდით, არ ბოლოში ტყვეები გამომელია და მომიწია ისევ პისტოლეტის როლა, თან არ მქონდა გლოკი მეჭირა ხელში და ვერ მოვკალი. თუმცა როგორც ხედავთ მეგობრებო, ახლა ორი მოთამაშე დარჩა, ამასაც მოკლავ და მეორე რაუნდსაც მოვიგებთ. მომარაგებო მეგობრებო, არათანაბარი თამაშია, ანუ ისე ვიგებთ, რომ ისინი ცოტა არიან, არა მეგობრებო, როგორც ხედავთ 10-10-ზე არის თამაში, აგერ როგორც ხედავთ, კაუნტერ ტერორისტები არიან 10 და ტერორისტებიც არიან 10. ამიტომაც ეს ჩვეულებრივად თამაშია, ნორმალური თამაშია, რომელსაც როგორც იტყვიან, ჩესნად ვიგებთ მეგობრებო. ადომ კინგი. კარგია. ახლა კი. მოდი, აი ეს დავიჭიროთ, წავედით. ისევ შუიდან უნდა რომ გავდე, ხო? ოპა, ოპა, ლა, ვიღაც მესროლება. კი, ვიღაც დარჩა. მოდი, აქედან ხო არ ჩავდე ხო ის? არა, არ ღირს, არ ღირს. მოგვარტყა ერთი და რამდენი დამიტოვა მე თვითონაც არ ვიცი. შევეცახა. აი დავინახე მეგობრებო. აუ, ის ავკა ყოფილა და ეს არა, აუ, იმას ეს როდი მე ვთქვი ისიც მოთამაშე იყო ხო და ამისთვის რომ ესროლა ახლა მას მოკლავდი და всё. არგია მეგობრებო, არა უშავს. აი როგორც ხედავთ, ორი არის დარჩენილი, ერთი მე მგონი AFK, არა AFK მოუკლიათ, კი არა და უფრო სწორად გასულა. ხოლო მეორე კი აი აგერ ფარუკ ერთი დარჩა, ერთი აგერ არის თუ არა ხო, სად წავიდა? აი აგერ ბეზე ყოფილა. ფარუკ და რომელსაც ერთი ტყვია დაჭირდა რაპტორ ცუკის სნაიპერისათვის და გააგორეს. როგორც ხედავთ მეგობრებო, ვალანგურებთ ხუთს, 3-0-ს უგებთ. ასე თუ გავაგრძელებთ მეგობრებო, მოუგებთ მაგათ 8-0-ს, მაგრამ ვნახოთ, არაფერი არ არის გამორიცხული ახლა მე ვთქვი ამ კეისს ესროლებენ თუ და ესროლებენ კი არა, უბრალოდ ერთმანეთს ესვრიან. აი ახლა აქ ეს არ შედის როგორც ხედავთ, თუმცა მე შევალ, არა თვითონ დააპირა შესვლა. ასე. ვიღაცა ისროდა. გვესროდა, არ ვიცი მეგობრებო, მაგრამ აი, დავინახე, რამდენი არიან და თუ გავიჭედეთ ახლა, აუ, უნდა გეიქცეთ აქედან. აა, შე, გავიქცეთ. აუ, უკენიდან. აი, როგორც ხედავთ მეგობრებო, უკნიდან მოკვლა ეს. აი ეს ხელი წავაგეთ მეგობრებო, მაგას გეუბნებოდი ზუსტად, ანუ გვინდა წინასწარ ფიქრი რომ მოვიგებთ ხო და კი ბატონო, გავართლათ ჩემი ვარაუდიც. აი უკნიდან ახლა, ვა, მოკლა და აი იგი დაიჯვდა და აი ის მოკლა. თუმცა ჩემი აზრით რაპტერ ცოცუკს შანსიც არა აქვს. აა, всё, ახლა მოკლეს. არა. აუ, რა დებილი არა და ერთი რამდენჯერ ააცილა სნაიპერის ტყვია, ერთი მაინც რომ მოერტყა. აი, თამაშობს. აი ეს წავედით. მაგრამ ისე ვფიქრობ, ვითომ ქალიდან ხო, ქალიდან კი არა და დიდიდან ხო არ შევიდნენ, მაგრამ მე მგონი არიან კიდეც აკონტროლებენ. ვეგი არ უნდა ექნა ახლა მას. მოვარტყით მეგობრებო, როგორც ხედავთ. აგერ დგას. რა მოვკალეთ მეგობრებო და გამოვდივართ უკან. ანუ ეს არის აჩვენეთ, ანუ გათეთრებულზე უნდა მოგვეკლა კაცი და მოვკალით და გაგვეხსნა ეს აჩივემენტიც. და ვინ მოვკლა? აუ, აქ დგა რა ვიღაც მანი აზბგ. აი ეს ის არის წინაზე რომ მოკვლა. ახლა ამ მანიაზაც მოკლავენ და თამაში მოგებულია 4-1. აი ეს უკვე კარგია. 4 რაუნდის მეგობრებო და მოვიგებთ. კარგი არის მეგობრებო, საკმაოდ კარგია, იმიტომ რომ ორ რაუნდიდან, ანუ ორ მთლიან ტურიდან ორივეს ვიგებთ. ძალიან კარგი არის. არ მეგონა თუ ასე გაგვიადვილდებოდა მოგება, აი აქ ახლა ვიღაც იქნება, თუმცა არ მაინტერესებს, აუ ამან აქ გაგვითეთრა, ჩვენი ამა გაათეთრა. და მეგობრებო, ვაიმე სად დავკარან? აი ასე მოკლეს. არა და ბომბის ზარება მინდოდა, მე ვფიქრე აქ არავინ არ იქნება და ყველა შემოყრილა? რა შემევიდა ყველა. ეგ ერთი, ეგ. ეგ კარგი არის მეგობრებო, კარგია. აი ახლა ამასაც მოკლავს აგულას. სამი კაცი მოკლა აგულას, მაგრამ ეს ხელიც მოგებულია ჩემი აზრით. ორ კაცს შანსი არ აქვს რომ მოუგოს შვიდს. ნუ ზოგჯერ სასწაულებიც ხდება ის. თუმცა დღეს სასწაული არ მოხდება, სასწაული არ მოხდება. ალო, ერთი კაცი არის დარჩენილი, რომელიც დგას. აი რა, ხوار უკე გაასხმევია ოთხმა ტერორისტმა ტვინი და 5-1. მე მგონი ქაუნთერ-ტერორისტებს შანსი აღარ რჩებათ. მაგრამ მოდი ვნახოთ მაინც. ახლა აქ გავიწევით და აქ ახლა დაველოდებით თუ ვინმე არ შემოდიან, თუმცა დგანან. აი, აუ! აი რა. შენი ფაროკი დაიახსენეთ მეგობრებო. დაიმახსოვრეთ მეგობრებო, ფაროკი თქვენ. მაგას ნახე მეგობრებო რა დღეს დავიმართებ. მოუკლია აი გოგორებია თავის თავი გადაშენდი. შეხედეთ რა უთვალები რა დააგვიდი მეგობრებო, თვალები ამოტრიალებული აქვს. არა გვი. რა კაი, რა მაგარ პოზაშია. ხელი სად ეირო? მან ხელი იყო შენ რომ მესოლე შეუძილო. და აგერ აგდია მისი სნაიპერი. აი როგორც ხედავთ, სნაიპერი. აგით მეგობრებო, თამაში დავაკვირდ. უი, ვაიმე, ერთი კაცია ჩვენგან დარჩენილი და ისევ რაპტორ ცოცუკია ბოლოში დარჩენილი. და ერთი კაცი მოუკლია. ვაიმე! ო, რა მაგარი ემოთხი აქვს. და მეგობრებო, აი სამი კაცი იყო დარჩენილი, ერთ-ერთი მოუკლია, როგორც ხედავთ. და ორი დარჩა, ნუ რა ვიცი, 33-ად დარჩენილი, ახლა ესენი თუ დაიმალებიან, ხო? შეუძლია რომ ანუ შეუძლიათ რომ მოიგონ, არა და ისე მოიცოდეთ, რატო ცოცუკეს ქონია ძალიან ცოტა სიცოცხლე დარჩენილი, აი როგორც ხედავთ, ხოლო ამათ კი სავსე აქვთ მგონი, აი 10 წამის ხელთ წავაგეთ მეგობრებო, დაიმალებიან ახლა ორივე. და ახლა ცოტა სიცოცხლე ქონდა ამათ თუ არა, გააგორებდა რატო ცოცუკე და 5-2 მეგობრებო. ვაუ და არაფერი. კარგია, მოდი გავაგრძელოთ. ოი შიტ. ესეც ასე, ახლა კი მივდივარ პისტოლეტით და უეჭველად ვიცი რომ ახლა მართლა მოკლავენ. აი აქ დგას, აქ დგას, აქ დგას. უი, აქა. მოდი შევიდეთ. აი, პისტოლეტით ვარ და. მაინც მეორე აუცილებლად უნდა ვიყოთ. მეგობრებო, ახლა აქედან გადავალ და სხვა მოკლა არა, აუ ვის ნახეთ მეგობრებო, ნახეთ, ალა და იმას ვკლავდი. კარგით მეგობრებო, კარგია. აი მეგობრებო, რაღაც ერთი ხალხი იყო, დაგიბრუნდით. როგორც ხედავთ, ახლა კი, მოდი გავაგრძელოთ აქ ახლა ორი ერთზეა ისევ. ამჯერად დარჩენილი არის დემონიკი მეგობრებო. და აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, რაღაც ახალი ინვენტორი დაგემატათო და ვნახოთ ერთი არ დაგემატა, მაგრამ ჯერ მანამდე მოდი დავამთავროთ გადაღება. თან მე ამაში სკინები არ მაქვს, მაგდენად გამოცდილი არ ვარ ამ თამაშში, რომ სკინები როგორ უნდა ვიშოვო არ ვიცი. ანუ ერთადერთი ის ვიცი რომ ქეისები უნდა გავხსნა და ეს ქეისები ჯერ არ მაქვს. თან $2 იღებსო და $2 მიჩემნია, ცენტებად იყიდება საერთოდ ეგ, ანუ ჩვეულებრივი სკინები და აი ახლა აი ასე Ghost Player დაგემშვიდობები მეგობარო. მომავალ შეხვედრამდე ლაიქში მოწმოთ თუ არა უნდა რა, აი გამოვიდა კიდე და ერთი მაინც ხო უნდა მომეყრა, თან გამიჭედა რომ თუ დაინახეთ, ხო მოხვდა, ხო მოხვდა, კი მოხვედრია, მეორეს მოკლა არა და მეორე ჩვენ ჩაგვეთვალა ასისტში. როგორც ხედავთ, მესამე ადგილზე ვიმყოფებით მეგობრებო. კარგია. გავაგრძელოთ. ალბათ ეს იმიტომ რომ ასისტები გვაქვს ძალიან ბევრი. ნუ ძალიან ბევრი არა, მაგრამ სამი ასისტი გვაქვს. და აი მეგობრებო, ახლა ხალხი მოგვაკლდა 8-10-ზე არის თამაში და შეიძლება ასე თუ გაგრძელდა, საერთოდ წავაგოთ. 3-1-ზე, თუმცა აზრი არა აქვს მეგობრებო, ახლა აქ ეს მოკვდება. აზრი აა უკან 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 უკან. და აი ახლა მართლა მოკლე, всё. უ რა დაადო, მაგრამ მაინც აზრი არა აქვს. მაინც აზრი არა გაიგო. სად არიან აი? კიდევ მოკლა. და ახლა მეგობრებო, ფიქრი მაქვს რომ ეს ამ თამაშს მოიგებს. აუ ეს თუ ახლა ბეზე წავიდა? არა. აუ ქალი, ქალი. და მე მგონი მეგობრებო, ეს ხელი მოვიგეთ. გონი. არ ვიცი ჯერ არა. აი მოკლავს, ახლა დააკვირდით მეგობრებო. არა, არ შეიძლება. ახლა მართლა მოკლავს. უიმე რა და მაინც მოკლა. მალადეც ამას მეგობრებო, მალა 11 რატო არიან? არა, всё 10 10-ია. 11 რატომ იყვნენ მე ვერ გავიგე. თუმცა, აი როგორც ხედავთ მეგობრებო, popular CS money მოგვაგებია თამაში, ასე ითქმის. სადაა? აი აქ, აუ, კაი რა, კაი რა გააწყალეს ამგენმა გული უკვე. აუ ნახეთ რა. არა მეგობრებო, არა, ნუ წამყვალი არის. ახლა კი ვფიქრობ, რომ ეს ხელი წავაგეთ, იმიტომ რომ 7-4-ზეა თამაში, ნუ რა ვიცი, იგივეს უარეს ახლა პოპულარ, პოპულარ დაჟე მოუკვლიათ, ადონ კინგიც მოუკვლიათ, ერთი წესიერი რაპტორ სოცუკია დარჩენილი და მან უნდა ითამაშოს 7-3-ზე, რომელსაც აქვს 39%. სიცოცხლე როგორც ხედავთ, ერთი მოკლა, თუმცა მეორე მოკლა. არა და აქ ახლა ორი არიან მეგობრებო დარჩენილი, ახლა აქ რას აკეთებს და მოდრეკმა მოკლა და აი ესეც მოკლეს და 6-4. მათ აქვს დარჩენილი 4 რაუნდი რომ მოიგონ, ჩვენ კი გვაქვს 2. ახლა მეგობრებო, ვიყიდი ჩვეულებრივ პისტოლეტს, აი ასე. მოდი რომელი ვიყიდოთ? აი ამას ვიყიდი მეგობრებო. ნამდვილი მაქვს ახლა, მაგრამ მაინც ვიყიდე. ახლა მეგობრებო ვითამაშეთ პისტოლეტით. ოპ, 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 ოპ. მეტი არა, ჩემ შენ მაგ მომარტყა. მიდი გადი. მოდი, მიდი მოკალი მაქა. დონკინგი მოკლეს მეგობრებო. მიდი მეგობარო, გადი ახლა სანამ მე მოვლავენ. ვახ, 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 აქ ბევრი არიან, უკვე როგორც ხედავთ. იქიდან გაქცევა მომიწევს. ო, აქ რო კიდე ვიღაც დამხვდეს, ალბათ შევიშლებით ლაკუი და მეგობრებო, როგორც ხედავთ, პისტოლეტით და მაინც დავადო, თუმცა არა უშავს, პისტოლეტით, როგორც დაინახეთ, დავაჯინე, მაგრამ ეს ხელით წავაგეთ, უკვე ფიქრს ვიწყებ, რომ დაწევა შეუძლია ჩვენი, როგორც ხედავთ, ახლა აქ შანსები 0%-ია 7-1-ზე, მეგობრებო. აი ეს დადებული ყოფილა, რას მიგებს ეგ თამაშ? დანით მოკლა. ვაიმე, ვაიმე, დანით როგორ გაჩერდო თავი. კარგი, აი მეგობრებო, აი ამას უცდიდი. აი პისტოლეტით ყველა კი არ ამიღია. ახლა კი დაუცდი. ვახ, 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 ცოტათი რაღაც. ახლა უი, ბომბი მქონია. აი ამ ადგილას ახლა მაინტერესებს არ ჩავიმოცხები. დაველოდები ახლა გამოსვლას და კარგით რა, როგორ მავკლა, შანსი არა. აუ ეს როგორი გავადნა ამის ეს როგორი გავარდნა, ნახეთ რა. აუ მეგობრებო, ეს თუ წავაგეთ, გახდება 6-6, ან გაჩნდა, მე მგონი ასეც ხდება, თან 8-10-ზეა თამაში, ორი კაცი გვაკლია. ახლა რომ ორი კაცი ვაკლოდა, ხო იქნებოდა 7-8 თამაში. აი მეგობრებო, აჰა, წავაგეთ ეხელი. წავაგეთ და ის გასულა, ადონ კინგის გასულა, როგორც ხედავთ და კიდე ვინ გავიდა? აი პოპულერ შემოსულა, ისეც გასული იყო. აი დაეწერა ქაუნთ ტერორისტებმა მოიგესო. შენ მოგება მაგენის ჯანდაბა იქნა. თუმცა ახლა წაგებას უკვე მე არ ვაპირებ მეგობრებო. ახლა დავაყარე და ერთს მაინც მოვარტყამ. აუ ეს რა მოვიდა კიდე. აი მეგობრებო, გავაგრძელოთ. წავედით, წავედით, მეგობრებო. ახლა გვჭირდება მეგობრებო ჩვენ ბომბის დადება. გამოვა ახლა რაღაც. კარგი, მეგობრებო, დაგვინახა. ო, აქ თუ შემოვიდნენ მეგობრებო და ხო. რამდენი ახლა აი რამდენიმე სულ უბრალოდ უსინდისოები არიან, სუფთად შემიძლია ვთქვა. ზევიდანაც მესროდა. აი ეს ხელი სულ წავაგეთ მეგობრებო. არა, არა, არა. აი ამ ხელში უკვე უპირატესობა გვაქვს. მაინც არათანაბარი თამაშია, როგორც ვთქვათ, 10-9-ზე. თუმცა რაც ყველაზე მთავარია, ჯერჯერობით ჩვენ უფრო მეტი კაცი გვყავს დარჩენილი ვიდრე ამათ და ახლა უკვე გახადეს 3-3 ბატი შეპკუმის. აი მოკლეს. კარგია, всё, ახლა მე მგონი, აი ახლა სოს and ცოდი უნდა მოკლან და მსლა კი არაფერს არ წამოაგებს მეგობრებო. აი ეს არის მთავარი მოსაკლავი ახლა. აი всё, ის ესე მიაკლეს, აი ახლა ამან ერთი, მეორე კინაღამ აი ახლა ამას მოკლავ და რა ცოტა სიცოცხლე აქვს რომ იცოდეთ დარჩენილი მეგობრებო. თან ორივე ცოტა სიცოცხლე აქვს დარჩენილი. აი როგორც ხედავთ 5%. 5%, თუმცა რაში მანაყვებს 6-7 მეგობრებო. არა და კარგად წამოგვეწიეს ქაუნტერტერორისტები, მაგრამ აი ამ ხელში უკვე ცოტა. ფსიქოლოგიურად ძნელი იქნება, იმიტომ რომ უკვე იციან რომ ეს ხელის თუ წააგეს, მთლიან თამაშს წააგებენ, ამიტომაც უპირატესობა ჩვენკენ არის. მაგრამ ერთადერთი ის უპირატესობა აქვთ მაგათ, რომ მეგობრებო არიან 10-ნი, ჩვენ ვართ 9-ნი. აი ეს არის მაგათი უპირატესობა, აი ვიღაც შემოდის ახლა. და აქედანაც შემოდიან. აი 9 9 8 9-ზეა თამაში, აი ახლა გამოვადოთ და დავაბაროთ. აი მანიზა პეგი და გავბივართ მეგობრებო, გავბივართ, ბევრი არიან ძალიან. ახლა კი დავბრუნდებით. დავაკელით მეგობრებო, როგორც ხედავთ, ახლა კი გადავტენოთ მოდი იარაღი. არ შეხვიდე, არ შეხვიდე, მეგობარ და დავაზღვი აქ. როგორ და დამიტოვა იმან ცოტა სიცოცხლე, თუმცა მაინც დავადე. აი, აგერ და ვსო. თუმცა მაინც ხომ ავკალით ის სასენცოდი შენი კარგი იარაღი ქონია. უბრალოდ კარგი სკინი. აი ახლა მეგობრებო, არა, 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 აუ აქ უკვე აი ასე კარგი არის თუ მოკლეს, იმიტომ რომ აი სამი სამზე არის მეგობრებო. არა, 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 ეს ყილი არ უნდა წავაქოთ. მიდი მოკალით, მიდი, მიდი, მიდი მეგობრებო, აი ახლა ერთი კაცი თუ მოკლეს სამგერმა უპირატესობა გადმოილაცვლებს ჩვენკენ. კარგი არის, კარგია. 3-2-ზე დაძაბული თამაშია. და არის, ესეც მოკლეს და ერთი კაცი მეგობრებო. და ბომბის სადებულია, მე მგონი და მოვიგეთ. და როგორც ხედავთ მეგობრებო, ორი ხელიდან ორივე მოვიგეთ, როგორც ხედავთ. და მეგობრებო, კეისი მოგვცა ახლა, თუ დაინახეთ, აი ეს კეისი. კარგი არის. და როგორც ხედავთ მეგობრებო, კეისიც გვაჩუქა, თან მოვიგეთ ორი ხელი. მე ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე. თუ კი მოგეწონათ ვიდეო, ეს დასაწყისში უნდა მეთქვა და დამავიწყდა. თუ კი მოგეწონათ ვიდეო, მართლაც გამოიწერეთ ჩემი არხი და დააკომენტარეთ, რათა გადავიღო უკეთესი ვიდეოები. და ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო, ეს იყო სულ, რასაც მე დღეს წამოგიგენით, ვითამაშეთ სულ ორი რაუნდი, ორივე მოვიგეთ, მივიღეთ კეისიც პლუს მაგას და რაც ყველაზე მთავარი არის, ეს იყო პირველი ეპიზოდი. თქვენ კიდევ წინ გელით ორი ეპიზოდი, ეს ვიდეო დაიდება დღეს 4 საათზე, ხოლო Dota 2-ის ვიდეოსაც ელოდეთ დღეს, რადგან ის დაიდება 9 საათზე. ამიტომაც მეგობრებო, მე ამით დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.